მონაბერიზაცი. არ ვიცი სად გავრბივა, არადასულ გავრბივა. დილით ჰაერს მივეთვი ღამით ღრუბლებს ნაღვლიანს. თვალე როგორც დაფდაფი, მგვალი, სატირალია, სატირაა საერთოდ ირგლურაც კი გვაკრი. ისე უფიქრებს გაუბერა. უაზროს და ნაღვლიანს ლურჯბილიკებს გავყვები ფერი ჩემი აზრია. ახდინა რომ შეეძლოთ ხომ კარგი და ნაღდია, ვანი, სანი, სანსანი, უაზრობის პიკია, ჩემი მაშინ შეაქეთ თუ თქვენია მიქია. რითმა ძერწვით დაუტანჯე, თანაც კარგად ვერ ვძერწავ, მეტი როგორ აგიხსნათ, რა გითხრათ, რა ვარგია, ეს არ ჩემში რაც არის მონაბერიზაცია. ვანი, სანი, სანსანი, აი მე რაც მარგია, უაზრობა მარგია.